ირადილა ალბათ თქვენთანაც თბილა სახლში ჯერ კიდევ მთელი ოჯახი შინ არის გმადლობთ ბაბილინა ინებეთ საუზმემ ალბათ მშვიდა ჩაიარა და ახლა ტელეეკრანებთან შეკრების დროა რადგან იმედი სარხზე ბასტი ბუბუ იწყება ეს გახლდათ ქალბატონი მოანა მერაბიშვილის სიმღერა თეთრის ღაპარი რომელიც ძალიან მიყვარს მე. და ისიც ჩვენი საპატიო სტუმარი კომპოზიტორი ქალბატონი მანანა მერაბიშვილი. მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით ქალბატონო? მოგესალმებით. დიდი მადლობა. არამიშავს და ეხლა კიდე უფრო უკეთ გავხდით, როცა თქვენი უსაყვარლესი სახეები დაინახა. მართლა ძალიან მიყვარს. ბასტი ბუბუს და მე ქრონიკული თანხვედრა გვაქვს. ძალიან დიდი ხანია გიცნობთ. მე მახსოვს რომ ჯერ კიდევ მეტეხში რო ქონდათ სტუდია. სუ პირველი ძალიან კარგი ბიჭუნა მყავდა პატარა გიორგი რომელმაც სიმღერა სუ პირველ თქვენს გადაცემაში სიმღერა ჯადოსნური გზები. აი მის მერე ჩვენ ამ ჯადოსნურ გზებზე დავდივართ ერთად, მე მგონი, დიდი სიყვარულით და პატივის ცელი. და ძალიან კარგი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ სადაც არაჩვეულებრივი საქმე კეთდება ბავშვებისთვის. Thank you.
მე თქვენი გაზაფხულის ზღაპარიც ძალიან მომწონს. გაზაფხულის ზღაპარი მე ჩაფიქრებული მქონდა მიუზიკლი საგაზაფხულო, რომელიც ფაქტიურად დამთავრებული მაქვს. მოკლედ წერ სიმღერებს, რომელი უფრო ზღაპარია, სიმღერების ზღაპარი თუ ზღაპარი სიმღერა, ვეღარ ვთქვი. ბევრი ზღაპარიც გადააკეთეთ. აი მაგალითად მე მახსოვს გელი, კეთილი გახდა. მართალია? კი, რა მეც მახსოვს. ჩვენთან ესეთი კომპოზიტორებთან თანამშრომლობით, როგორც თქვენ ხართ, ხო? საბავშვო საქმე კეთდება. მაგრამ ძალიან დიდი საქმეა. საბავშვო საშვილიშვილო. საშვილიშვილო, საშვილთაშვილო. მოდით შევამხანაგდეთ და რაღაც ერთობლივი გავაკეთოთ. კი ბატონო. რაღაც ძალიან კარგი დაიწერება, რომელსაც მაყურებელს მალე შევთავაზებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გაბატონო, მადლობა. მერაბიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობთ. მაგარ კარგად. გამადლობთ სტუმრობისთვის. იმ შემოგვიარეთ.
ნახვამდის ძალიან საამაყოა ის რომ საბავშვო ასეთ საუკეთესო სიმღერების კომპოზიტორები ბასტი ბუბუს თანამოაზრენი არიან და ბასტი ბუბუ ისეთ სიმღერებს არჩევს რომლებიც ბავშვის სიკეთეს აღვიძებს და რა თქმა უნდა ეხა მე შენ მოგასმენინებ ჩიტო ჩიტო ნაცარას როგორ მღერიან ჩემი პატარები და სხვა შორის ამ სიმღერის დახმარებით ისინი მისალმებას სწავლობენ კიდევ ნახავთ სასიამოვნოა სასიამოვნოა, როდესაც დილით ასეთი ანგელოზი გეტყვის. დილა მშვიდობისა. ბავშვები ყოველთვის დადებითი სიტყვებით უნდა დაუმუხტოთ. რა თქმა უნდა, და მოდი ახლა ვნახოთ, როგორ ესე იგი მღერიან 4 წლის ბავშვები და რა სწავლობენ ან 4 წლის ბიჭები. ბიჭები, ნახოთ. ბანახეთ, ანუ ბანახეთ, ბანახეთ, ბანახეთ.
გენაცვალეთ, რა თაობა მოდის. სიმღერას რო დიდი ძალა აქვს, ამაში მე მგონი ჩვენ უკვე დავწმუნდით. ბასტი ბუბუს ბაღის სიმღერის გაკვეთილი რომ ნახეთ. აი სიმღერა და ცეკვით ბავშვები ძალიან ბევრ პრობლემას ძლევენ, ბევრ ამესაც სწავლობენ. მართალია გეთანხმებით და სხვათა შორის ახლა კლიპის პრეზენტაცია გვაქვს, რომლის დახმარებითაც ბავშვებმა ციფრები და ანგარიში ისწავლეს, იცი? ნახოთ, მოდი ნახოთ. თაობა თაობას წლის და ბასტი ბუბუ უკვე 20 წლის ხდება ჩემო გოგიჩი. საოცარი ის არის რომ 20 წლის შემდეგაც თავის საყვარელ სტუდიას პირველი თაობის ბავშვები არ ივიწყებენ. არ ივიწყებენ და ამ კვირას ჩვენთან სტუმრად თაკო გაჩეჩილაძე იყო. მოდი ნახოთ სიუჟეტი. ნახოთ. Okay. Dancing Queen. ძალიან გული მიჩუყდება რომ უყურებ აი ამ კადრებს რა ძალიან პატარა იყავი აი ის უთოს რო ვიღებ გასულ კარგად მახსოვს როლი თქვენი გებით მე მახსოვს რომ კლიპები იყო ბასტი ბუბუსგან. ხო, ანუ აი რაღაცა გადავწყვიტეთ რომ პატარა ფილმები გადავყურო. სიმღერა იყო ადრე რაღაცა კონკურსზე გამოვდიოდი და იქ მამღერეს უცბად ასე სპონტანურად და მე იმდენ რაღაცა кай გამოვიდეთ რაღაცა მე მაკას მოეწონა და ამ სიმღერით მე მოვედი. ხო, ნუ შინა არში ქონდა. ხა ჩვენთვის საინტერესო მაგიტო. რომ უთოთი გადავბუგე სახლი. ხო, არ შეიძლება ნამდვილი უთოთი ბავშმა ითამაშოს და ამაზე აიგო მთელი ფილმი. სასაცილო ის იყო რომ ცეცხლი უნდა სახლი უნდა დაგვეწვა რა. დედა შენმა რომ ამის უფლება მოგცა და დიდი ტაშტი. აა მახსოვს და იქ მოუკიდეთ რაღაცა. ჩავყარეთ ხო მახსოვს. იმ ცეცხლი და იმ ცეცხლის უკან შენ უნდა ესე გამოჩენილიყავი და რომ იცის ეს ყოფილი და გააშემო რომ ბავშვები ეს უთოს ამბები და ნუ მოკლედ მთელი რა ვიცი ერთი წერდით. კი კი მთელი ერთი წერდით. მე მახსოვს ეზოშიც რაღაცა მთელი თავშეყრა იყო. აუ ბასტი ბუბუ კლიპს იღებს და რაღაცა. ძალიან მაგარი. თაკოს სიმღერა უთო ერთმა ძალიან საყვარელმა ბავშვმა მოამზადა და ახლა ის თქვენ წინაშე წარსდება და ნამდვილი უთოთი რომ არ უნდა ითამაშონ ბავშვებმა ეს ახლაც აქტუალურია ეუთო დავდე იქვე ლელელა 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 ლელელა
აი კონცერტებში ყოველთვის როდესაც ვაკეთებთ ხოლმე და რაღაცა გვჭირდება ჩვენი ბავშვები და აბა და ყოველთვის გახართ ხოლმე ჩვენს გვერდით და მე მახსოვს რომ რაღაცას ღაპარვთ გამდით და ეს იყო მე მგონი თოვლის დედოფალი რა და ჭირდებოდა უარყოფითი გმირი რა ნუ კრუელა რომ ხო რომელიც ეხა ნუ ბაკაიც ახეს რომ არც ერთი მომღერალი ამაზე არ იტყვის თანხმობას ესე იგი მე მახსოვს მოვედი თქვენთან და აი რაღაცა ეს შემომაპარეთ თავი თუ რაღაც ისე რა თაკოღნი ისე ამიხსნა რომ მე მგონი ნუ ყოფილიყავი არაც ბოლოს ძალიან მაგარი გამოვიდა იმიტომ რომ რაღაცა მოერკო მართლა ჩემ ხმას ეს სიმღერა. ბავშვებს ძალიან მოსწონთ ეს სიმღერა და აი სტუდიაში რა შენთან რო ვთქვით რომ ბიჭი აი ბავშვებს რა უნდა და გვინდოდა რა პატარა გამოკითხვასავით აი ყველა ოცნებობდა რომ ეს სიმღერა. ყველა? ხო შენთან ერთად. ხო რაღაც ბოლოს მაინც კაი გამოვიდა. რაღაც კეთილი კუბა. მინდა გაგახაროთ და გითხრათ რომ თაკოს გადაცემის ბოლოს კიდევ ერთი საჩუქარი აქვს თქვენთვის და ჩვენთვისაც. და მანამ თაკო მომდევნო კოსტიუმს მოირგებს, მოდი ვნახოთ თაკოს სტუმრობის ამსახველი კადრები ბასტიბუბუში. მოდი. აი თაკო როგორ ახარ? ეს იგი მე დაახლოებით ახლა შავი ვერსია გავაკეთე ოღონდ ჯერ ხო? ეს არაფერი არ არის, ანუ მინდა რომ განახო. როგორი იქნება რითმი და რაღაცები დაახლოებით. ის რაც მინდოდა მე რაღაცა ჯერ არ გამოვიდა რა, ანუ რაღაცები და შეიძლება და ესეც იქნება დაახლოებით. ჩვენ ეს იგი როგორც იცით, მე ვგზავნებით ივნისის პირველ რიცხვში. ბასტიბუბუ და მომღერლები ორი დიდი კონცერტი იქნება ძალიან და თაკვარი ერთ-ერთი მონაწილე ჩვენი. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ახლა პეპის ახალი ვერსია და ახლა თაკოსთან შეთანხმებით. და მოვიწყოთ როგორი იქნება. ფოტო რო ავეჩქაროთ. ავეჩქარო კიდე. ცხენილი თუ ხარ, დაძილი მინდება.
ჰიტების ჰიტი. ჰიტების ჰიტი. ძალიან საინტერესო იქნება, მე მგონი ახლა დიდობაში უცებ თაკო რაღაცა პეპის როლს შეიძლება. ხო, ბავშვებთან ერთად ისევ პეპი. აა, ისევ პეპი თავის კიკინებით. ხო, თავის აბა. ჩემი პირველი ქორეოგრაფი, რომელმაც დადგა რეპი, ხო? რეპი დადგა და მე მახსოვს, რომ აი კვირაში აი ამ მოძრაობებით წეკვამდი. კვირაში ორჯერ მქონდა ცეკვა და აი ეს ორი დღე იყო ჩემთვის მართლა როგორ ველოდებოდი, იცი? მე ვიყავი პირველი რეპერი. მიმღერო დრეპი, ო, კუჩა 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 შარა შარა შარა, ცეკო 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 კუჩა კარჩ კარჩ კარა რეპი. გასაცუტა მაკამ უფრო სწორედ, რომ მოდი ამბავს მომღეროთ რეპი. და მე ძალიან ბედნიერი ვიყავი, იმიტომ რომ იმ პერიოდში, ნუ აი რეპი კი არა, წყალი თუ რაღაცა შუქი არ იყო და ნუ ძალიან რთული პერიოდი იყო და არ არსებობდა ეგეთი რაღაცა. Браво! Браво! ვიდეოზე მახსოვს მე, რომ ჯექსონს აი ვახვევდი და დაპაუზებული, რომ იმახშებოდი, რა ქვია. მე გეტყვი, ჩვენ მოკლედ რეპი გავაუბრეთ, ეს ხო ერთ-ერთი ბომბა ნომერი, ხო? ბომბა იყო, კი. მაგრამ ჯექსონმა მეორე მაგასაც აჯობა. მახსოვს, რომ მე თვითონ მოვედი და მაკას და ყოველას გამოუცხადა, რომ მე მინდა ვიმღერო ჯექსონი და თან ვიცეკოც. ძალიან ბევრი ვიცი ამ დაუბაში, ხა დაუბაში, აი ჯექსონის სიმაზე არის გაზრდა დაუბაზე რა, ისე თქვა რა, ხაზე ამ მისა ბიძგი რა, ძალიან დიდი ბიძგი მისა, რომ წამდა მოგვერალი გახდა, მოწყვავი გახდა, იმიტომ რომ ბევრი. დროს ახლა მე პირადად როგორც ქორეოგრაფი პირველი ვისწავლე იმის როგორ ჯანე ჯექსონის ცეკვა რო ნახე. აი ახლა გავიხსენებ, რომ პაშკა მითხრა, რომ შენ უნდა გახდე ჯენი ჯექსონის ძნარი მომღერალი, გოგო რომელიც თან იმღერებს და თან ცეკვებსო და ფოტოშერის მახსოვს, აი ხო ხედა 20 წელი გავიდა და ეს ფაზა მახსოვს. ბოლოში საერთოდ ფიქრობ, ხო არ დაუბრუნდე ბასტიბუბუში, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც გული მიმიწევს ამ ბავშვობის პერიოდისკენ და მე მგონი მოვედი ბავშვობა და თქვენთან ერთად თუ არა.
თაკოს ბევრი ფანი ყავს ბასტი ბუბუ სტუდიაში. მართალი ხარ და მინდა გითხრა, რომ იცი როგორი კარგი საჩუქარი გაუკეთა მან ერთ-ერთ მათგანს? ვიცი, თაკომ თავისი სიმღერა მისცა სოფო კიკნაძეს და სოფო შეგვისრულებს სიმღერას საოცარი ბე. პირველ ივნისს დიდი იუბილე გველოდება დიდ საკონცერტო დარბაზში. იქ იქნება ყველა, ვინც 20 წლის განმავლობაში საბავშვო საქმეს თმრიდა. მანამდე კი ყოველ კვირას 11 საათსა და 15 წუთზე იმედის არხზე ჩვენ გიჩვენებთ სამუშაო პროცესს, მზადების პროცესს. იქ არის ჩვენთან ერთად ბავშვები, ბავშვები და ბავშვები. ეს არის ჩვენი და თქვენი სიხარული.